რაც გდრობას დაუგრევია. ბაზუკა სუშენებია. აქვს სასკი, არ ვარ ჩაესტვინა, ხე მანდილი უნდა ჩაეგდო რა, შესარიგებელი მატჩი ხო არა? რა გაჩხუბებთ მაგის დედავატირე, დედამიწელები არა ვართ. დედამიწელები ერთმანეთს რო არ ვეჩხუბოთ, მარე მარსელებს ვეჩხუბოთ და ვიღაცებს ვეჩხუბოთ. ეს იყო ბაზუკა? ეს იყო? შესარიგებელი თამაშია ხო ბატონო? ამხანაგური მატჩია, შერეული გუნდები და ძალიან მაგრაც მიდი. ცოლიანები უცოლოებს რომ ის არის ცოლიანები. ო და მე შემოვალ მე. თამაში რაზე მიდის? ანტილოპა და ოციანი თუ სოფელი სად გაქვს? ძილი სოფელი? ხო. და კომედია ნახავთ. იგარიაში გაქვს სოფელი. აღგომებზე იყავი? აღგომები? ო. შენი ძმა რა ვახა? კარგი შეგვიძლია და შენი ძმა. იცანი? როგორ არა? რა არის აბა? აბა რა? ეს იყო? არა. ეს იყო რო გაისროლეს? ბაზუკა. მე არ შემომიშვე შიგნით. რა შემოსი? შემოდი მე ვერ მაგას მოხსენ. დავაი. თავდას მოში და გადა. დავაი. ვითამაშოთ? აი. ბატონი რა შე? ოღონ ნასოკებს და ბაზუკებს არა ვართ. როზე მორჩი კაცო ბავშვებს უნდა თამაში წავედი. თამაზელის ბარაშვილის და დიმაო ბოლაძის შესარიგებელი მატჩი როდის იგეგმება? რამე იყო მაგაჩური? ნუ რაღაცა მოხდა. აუცილებლად გურჯაანი თელავი? გურჯაანი თელავი? ო ეგენ შევარ. მაგას კაი მომზადება და ჭირდება. მერია და სიტი პარკი როდის ხდება? მერია და სიტი პარკი პირველ ტაიმ ჩვენ შესაძლებლობა დასრულდა და ხა ვაპირებთ რაღაცა. ევრონაცები და ნაცები რო შევარიგოთ? აუ ეგ ძალიან სული იქნება. ბადრი შუბლაზე და ის ონიანი გრიშა. ეგენ. მაგრამ მაგ ეგენი შერიგდნენ, მაგრამ რო ვაჩხუბოთ ჯობია ეგენი. ხო და ეს არფეს შუაში არ არის რა თემასთან და ეს რაღაც აივნის მოშენება მინდა პატარა და მე გამომიშვი რამე 10 კვადრატი რაღაც მერია საჭირო და პატარა მივაშენ ნარმამიას დროს ვერ მოвахერხე და მე ჩვენ გავაკეთეთ. აი მადლობა. See you are very funny guy. Funny guy? Yeah, you are funny guy. So it's good to talk to you. Who are you? My name is Kevin Black Otos. I am president of Maxstars Football Club of Georgia. My club is playing the Mesami Liga. This is Bazooka, yeah. Yes, we can shoot. You want to shoot Bazooka? This is Bazooka. Like this? Oh. Okay, that's good. That's our Sherry Geba. Kartwelebi da. Aprikelebi. Erta Dwisrit Bazooka. აბა მომავალ შეხვედრამდე ბაზუკა.